სამწუხაროა რომ ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის ნაკურთხ მიწაზე სიცოცხლის ნაცვლად სიკვდილის ზეიმობს. კლავენ ყველაფრისა და არაფრის გამო, ფულის, ცოლის, ცუდი ხასიათის, ცუდი სიზმრის. თქვენ წარმოვიდგინეთ ფეხზე დაბიჯების გამოც კი. ამას ჩადიან არა მარტო სულწაწმედილი ავაზაკები, არამედ ისინიც, ვინც მათ უნდა ებრძოდეს. შემაშფოთებელია, რომ ხშირად არაკაცთა ეს კატეგორია დაუსჯელი რჩება. გაიცანეთ, მათი სახელია სიკვდილის ბრიგადები. ვაზაკაშვილის მშობელი დედა წერს ესეთ რაღაცას, რაც ჩემთვის არის აღიარებული. რა იციან, რას განიცდის დედა, რომელსაც შვილი ისე მოუკლეს, მასთან გამომშვიდობა რომ არ აღირსეს. რა იციან, რას განიცდის დედა, რომელიც შედის შვილის ოთახში და ცარიელს აძორს ხედავს, რომელსაც მოკლული შვილის ტანსაცმელი საწოლში აქვს ჩახუტებული და ყნოსავს მის სურნელს, რომელიც ჯერაც არ გამქრალა. აი, არ ვიცი ხალხო, ვიცი, გულის კდება რა ესეთ რაღაცას რო კითხულობ და გაცილებით უარესი კიდევ ის არის, როდესაც მე წარმოვიდგენა იმ ფაქტს, რომ ეს ბავში რომ მოკლეს და რო ატყდა იქ საუბარი, რა ვქნათ, რო დავაკედოთ და რო გაიქცნენ ეს სისხლის მსმელები და კაბინეტებიდან რო გამოიტანეს ის ავტომატები და რო მოუტანეს და რო დაუწყეს და მე კიდევ ერთ რაღაცასაც ვიტყვი. Мы дарწმუნებული ვარ რომ ეს სიტუაცია სამე ქალაქის გარეუბანში რომ მომხდარიყო იქიდან არც ცოცხალს არ. ვაიმე, იცით რომ ეს ბავშვები ბეწვზე არიან გადარჩენ. იქ იყო მაღაზია ყვირილი, მოწმე რად გინდოდათ, რატო დატოვეთო. მე ამ ბავშვს ერთ-ერთს რომელიც ბუტასთან იყო ძალიან ახლოს ძირს დაგდებული, იმას მივარდნენ თურმე. შენ მოკალიო, შენ ესროლიო, თვითონ დაემართათ რაღაც ეიფორიაში ჩავარდნენ, იცით? ისტერიკაში იყო. მერე დაადეს ბავშვს ნარუჩნიკები მიცვალებულს. ვერ ხვდებოდნენ უკვე რასაკეთებდნენ და ნუ არ ვიცი, ხო გეუბნებით, ეს ბავშვები ისეთი შოკირებულები არიან, ისეთი საშინე. მერე დაყარეს დილის 6 საათამდე ძირს. ბავშვები თურმე ყვიროდნენ, ბუტა გაინძერი, ბუტა გაინძერი, თურმე მერე ყვიროდნენ, სასწრაფო, სასწრაფო, არა. იმის მაგივრად, რომ აეტეხათ გაგაში და სასწრაფო მოეყვანათ, რაღაცა იქნება, შუე ეშველათ, რეებ იქნეს იქ, არ ვიცი, საერთოდ. თქვენ ვერ წარმოიდგენთ პირველი წვიმა რომ მოვიდა, რა დღეში ვიყავი. Ну, რაღაცა ვერაფრით ვერ დაუშვირო იქ რაღაცა და ჩასულიყო ეს წყალი და წვიმა და იგივე დაემართათ ნუ ბუტას ბაბუას და იმას. მეორე დღეს მე გადავჭიმეთ რაღაც ცელოფანი ეხლა წაი რომ ვიცი რომ წვიმს და იქ არ ჩადის ხო რაღაცა წყნარად, მაგრამ არაფრით არ შემიმეი. იმდენად უდანაშაულოდ და იმდენად უცნაურად არის ეს ბავში წასული ამ ქვეყნიდან რომ აი როგორი შეგზნება მაქვს, იცით რომ აი ამათ წლის თავზე შეიწირეს როგორც ზვარაკი. ჩემთვის წარმოიდგინეთ რა დღეში ვარ, ღამეს ველოდები რომ იქნებს ის ბარში და ხო თენდება და გავრბივარ სასაფლაოზე, იქაც მივდივარ ვერაფერი, ნუ არ ვიცი რაღაცა გზა და გზა დავდივარ და ჩემთვის ველაპარაკები სასაფლაოზე რომ მივდივარ ვიმებ რომ დამინახოს ალბათ გიჟიაო იტყვი. და ეს წამებით გვითენდება და წამებით გვიღამდება. ეს წუთი სოფელი როგორ უნდა გავლიო, ისიც არ ვიცი, როგორ უნდა გავაგრძელო ეს ხორება, ისიც არ ვიცი, არაფერი არ ვიცი, გაოგნებული დავდივარ. ეს მე ნი გავაკეთები, ნი გავადიდები, ნი ბოლო სურათია. გერმანიაში გადაღებული ორი კვირის მერე დამღუპეს. მე მაქვს დამკვეთებზე პრეტენზია, რომ ეს დამკვეთები უნდა დაისაჯონ. მე არ გავჩერდები, მე მივაკვდები ჩემ შვილს, მივაკვდები ბოლო წუთამდე. მე სანამ არ დავსჯიმე დამკვეთებს, მანამ მე არ გავჩერდები, ვერავინ ვერ გამაჩერებს მე. გამორიცხულია ეს. სამართლო საერთოდ უსამართლოდ იყო წასული. მე ელოდებოდა ხელისუფლება ალბათ, რომ იქნებ ამ ქალს გული წაუვიდეცოს, მაგრამ მე არა ვარ ჯერ ალბათ ისე იმისთვის მზად, რომ მე გული წამივიდეს, იმიტომ რომ მე მოვითხო ჩემი შვილის წამების და მკვლელების დამსჯელ ჯგუფს, მოვითხო ამათ და ესენი უნდა დაისაჯონ. სანამ ესენი არ დაისჯებიან, მე გეუბნებით ავიღებ ერთჩვენიერ დღეს იარაღს და მე თვითონ ჩავხოცავ ამათ, თუ ესენი არ დაისჯებიან.
აი ამას გავაკეთებ. მე მაგის პირობას ვაძლევ ხალხს, რომ მე მაგას გავაკეთებ. თუ არ დაიჯებიან ესენი ხელისუფლების მხრიდან. მიწამეს 14 ჭრილობა მიაყენეს და მოკლა არ გვინდოდაო. 14 ჭრილობას კაც რო აყენებ შეიძლება იქ თქვა რომ მოკლა არ მინდოდაო. ხო უნდა გააგიჟდე ხალხო, ხო უნდა გადაირიო. ყველაზე ბედნიერი რო ვიყავი მაშინ მომკლეს მე, მაშინ. ხალხო. უბედნიერი ყველაფერს რომ მივაღწევ, სანდრო კაცი გამეზარდა და მაშინ მომკლეს, ხალხო, მაწამეს და ისე მომკლეს. მე ვარ სანდრო დღეს, მე სანდროს მაგირად ვიმრძოლებ.